ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის მონიტორინგი ჩაატარა და დაადგინა თუ როგორ მიმდინარეობს ქვეყანაში ინსპექტირების რეფორმა. მონიტორინგის დასკვნაში მარტის და აპრილისთვის მონაცემები შევიდა და ამ დასკვნით რამდენიმე მთავარი პრობლემა გამოიკვეთა. მოკლედ დეტალებზე უკვე სტუდიაში შემოგვიერთებიან სტუმრები, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის ამჟომარე ეკა ლალიაშვილი და ნოდარ ტანგიაშვილი USAID-ის პროექტის წარმომადგენელი. დილა მშვიდობისა. ჩვენც მაგრამ აყურებელსაც მოენატრეთ მგონია, უკვე ერთი კვირიანი პაუზა გამოგივიდათ და ნამეტანია. პირველი რომ განმარტოთ, რა წერია დასკვნაში? მოგესალმებით ყველას, დილა მშვიდობისა. მეტად მნიშვნელოვანი რეფორმა არის, ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოებისთვის, როგორც ჯანმრთელობის და უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე ქვეყნის რეპუტაციული იმიჯისთვის და ასე ვთქვათ, ევროინტეგრაციის ფონზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დავალება. ამიტომ მეორე ტალღა არის ეს ამ მონიტორინგის, რომელიც განვახორციელეთ. პირველი სამი თვის განმავლობაში შევაფასეთ შედეგები და სხვათა შორის გამოიკვეთა მეტად საინტერესო საკითხები. ყველას ვერ მოვასწრებთ, ბუნებრივია, მაგრამ მინდა გავამახვილოთ ყურადღება კონკრეტულად იმ სტრატეგიაზე, აი იმ მექანიზმზე, რომელიც დღეს არსებობს აი ამ სფეროში და ამის დახვეწა არის საჭირო, უფლებამოვალეობების გადანაწილება სტრუქტურებს შორის, პერსონალის კვალიფიკაცია, ანუ აი ამ ყველაფერს ჩამონათვალი არსებობს და შესაბამისად თავისი უკვე ისეთი შედეგები აქვს, არასახარბიელო შედეგები აქვს და ზუსტად ჩვენ შედეგებიდან გამომდინარე გავდივართ იმ კონკრეტულ მიზეზებს ამდე, რაც გამოსასწორებელი და აღმოსაფრთხელია. მინდა ვისაუბრო კონტროლის მექანიზმებზე, კონკრეტულად გამონაბოლქვის კონტროლის საჭიროებაზე ქუჩაში და თავად ინსპექტირების კიდევ უფრო ძლიერ კონტროლზე ჭკვიანი კამერების მეშვეობით. ჩვენ სტატისტიკას რომ გადავხედეთ, ჭკვიანი კამერების მეშვეობით დაახლოებით 36000 მძღოლი არის დაჯარიმებული აი სამი თვის განმავლობაში. ეს არ არის მცირე ციფრი, იმიტომ რომ არ გაიარეს ტექნიკური ინსპექტირება, დიახ. აქ შემდეგ უკვე არის რაღაცნაირად მოსაზრებები თუ რატო ხდება ეს. ტექნიკური ინსპექტირება, ანუ ვიცით, რომ ძალიან მოძველებული ავტოპარკია და ხშირ შემთხვევაში უწევთ ხოლმე, ისე ვთქვათ, მაღალი გადასახადის გადახდა შესაკეთებლად. იმის გამო, რომ დღეს გვაქვს 30-დღიანი ვადა მოძველებულ ავტოპარკში, მაყურებელსაც რომ განვმარტოთ, გულისხმობთ გამოშვების წელს მანქანის, რომელიც ძალიან ადრე არის გამოშვება. 20 წელს ზემოთ არის გადაცილებული ავტომობილების ნახევარია პრაქტიკულად ჩვენს ავტოპარკში და გამომდინარე აქედან ამას ჭირდება შეკეთება. ბუნებრივია, ადამიანს შეიძლება ურჩევნოდეს ყოველთვიურად გადაიხადოს ჯარიმა და უფრო რაღაცნაირად გამოვიდეს ხელსაყრელ ფასში, ვიდრე შეაკეთოს და რაღაც ერთიანი თანხა გადაიხადოს. და 30-დღიან ვადაზე გავამახვილებ ყურადღებას. ეს შესასწორებელია, შეიძლება მალე არის გამოსასწორებელი, იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად უბიძგებს მძღოლს, რომ ის მანკიერი, ასე რომ ვთქვათ, შედეგები დააყენოს, რაც დღეს არის ყოველთვიურად ჯარიმის გადახდა. და ყოველთვიში ჯარიმა ბოლოს ხო ეგრძალება მანქანას გადაადგილება ქალაქში? თუ არ გაიარა. საბოლოოდ ზუსტად ეს გამოიკვეთა სამწუხაროდ კვლევაში, რომ მძღოლები ამბობენ და ყოველ თვეში რომ გადავიხადო, მერე რა ხდება? არა, შეუძლია მუდმივად იხადოს და განვადებასავით გამოგვდის ამ ჯარიმის გადახდა. ამიტომ სასწრაფოდ ეს კანონპროექტი არსებობს და ჩვენ მხარს უჭერთ იმას, რომ 72 საათიანი ვადა მიეცეს მხოლოდ მძღოლს და უკვე შემდეგ მოხდეს მისი ეს კვლევა არის უბრალოდ იმისთვის, რომ გავიგოთ რა პრობლემები არსებობს და რა ხარვეზები და რა ისი გამოსწორება შეიძლება, თუ აქვს რეკომენდაციული ხასიათი რომელიმე კონკრეტული უწყებების მიმართ? კი, რა თქმა უნდა, მიზანი სწორედ ეგ იყო, რომ აღმოგვეჩინა ის, რაც დადებითია და ასევე რაც უარყოფითია და ეს კვლევა არ იყო რაღაც ზედაპირული, ძალიან ბევრი სერიოზული მეთოდი გამოიყენა, მათ შორის დაკვირვების პროცესი, 7 ცენტრში დაკვირვება, როგორ ხდება ტექინსპექტირება, 170-მდე მომხმარებელი გამოიკითხა და მივედით სხვათა შორის ინკოგნიტო დამკვირვებლები ყავდათ წარმოდგენილები თუ? თვითონ კვლევარები, ანუ მომხმარებლები არა, კვლევარები მიდიოდნენ, აკვირდებოდნენ, მაგრამ რა თქმა უნდა წინას არ არისოდნენ, ხო, სად მივიდოდნენ და რაღაც დადებითიც გამოჩნდა. მაგალითად, ჩვენ თავიდან რომ გვეშინოდა, რომ აი რამდენად რიგებს გაართვნენ თავს, რამდენად იქნებოდა აღჭურვილი და აღმოჩნდა, რომ პრინციპში არის დადებითი ბევრი რამ, მაგალითად ის, რომ გაორმაგებულია ინსპექტირების ცენტრები შარშანდელთან შედარებით და არ არის რიგები, არის თანამედროვე და ინსპექტირებაზე ბუნებრივია რიგიც არ იქნება, ხო, თქვათ ეკას მონაცემებს თუ დავაკავებთ 322000 ინსპექტირება განხორციელდა, ანუ აქედან 72%-ია პირველადი, დანარჩენი არის მეორადი, 52%-ა თითქმის ყოველი მეორე დახარული ცენტრია. ბატონო, და ბოდიში ჩაგეჭრა 72 ცენტრია
ასორმოცი ხაზი, ანუ ზოგი რამდენიმე ერთდროულად ემსახურება რამდენიმე მანქანას. და ეს გაზრდილი, ასე მოსახლეობა ერთად მაყოფილია 88% ამბობს, რომ ჩვენ მოგწონს ეს სხვათაშორის ეს ინფრასტრუქტურა და ბევრი რამ ჩავეკითხე და კმაყოფილები არიან, დობის ხარისხის გაზრდილია და ნაკლებია თქო შიში და ასე უფრო მოზადებული მიდიან. ანუ ეს არის დადებითია, მაგრამ შიში არის გაზრდილი, რომ გაჩერდები იქ, ხო? ამ კვლევის პროცესში თუ გამოიკვეთა ესეთი ტენდენცია ჩვენ ეკასთან ამ თემაზე გვისაუბრია მანამდეც, რომ ადამიანების მძღოლების ნაწილი ამბობს ხოლმე, რომ სადღაც პირობითად გორში უფრო მარტივია ტექ ინსპექტორების გავლა და მოდი წავიდეთ იქ, ანუ ეს სხვადასხვა რაღაცა კრიტერიუმებზე საუბარია. ზუსტად რეკომენდაცია სწორედ ამას ეხება, ნამდვილად დადასტურდა, რომ არის არაერთგვაროვანი პრაქტიკა. ანუ საერთოდ კანონი არის ერთიანი, რეგლამენტი არის ერთი, რომელიც ამბობს, რომ აი წარმოებელმა თავის დროზე როცა ეს მანქანა შექმნა, იქ რა მოთხოვნებიც იყო, ის უნდა აღადგინო, მაგრამ ამ რეგლამენტის ინტერპრეტაცია სხვადასხვანაირად ესმით სხვადასხვა ცენტრებში, არო არის ესეთ შემთხვევები და ამის მიზეზი ის არის, რომ ეს ინსპექტორები, ეს შემოწმებლები არ არიან ერთიანი სტანდარტებით მომზადებული. მაგრამ მათი გადამზადება ხო ხო არ მომხდარა ერთიანი აი ამ პროგრამაში. ერთიანად არ ხდება და ჩვენი რეკომენდაცია სწორედ ეს არის, რომ ერთიანად მოხდეს გადამზადება თვითონ აკრედიტაციის ცენტრის მიერ და ზოგადად პრობლემა ზედამხედველობის განმხორციელებელი ორგანო, ეს მკაფიოდ გამოყოფილი არ არის. ყველა ცენტრი თვითონ ატრენინგებს ამ ხალხს და არც მონაცემთა ბაზა არ არის ერთიანი. არ ხდება ამ ინსპექტორების მონიტორინგი, მათ შორის სტატისტიკის წარმოება, მაგალითად, ხო არ არის რომ ვინმე ზედმეტად ბევრ მანქანას ახარობს, ან პირიქით ძალიან მობიერია და შესაბამისად ესეთ სისტემური მიდგომა. იქ ხო არის სპეციალური ფურცელი, მაგალითად მე რომ გავიარე, არის ფურცელი, სადაც შემივსეს და ყველა ჩემი მანქანის მონაცემი რა დადებითი მქონდა და რა უარყოფით თუ იქნებოდა, იყო იქ, მაგრამ ეს ფურცელი ხო ნაწილი არის, დიახ, აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ახსენებს, მაგრამ ნაწილი არის, რომელსაც თავად ათვალიერებს ვიზუალურად ოპერატორი, ტექნიკური პერსონალი, ამიტომ ეს არის სწორედ მის გადაწყვეტილებაზე დაფუძნებული გარკვეული პარამეტრები, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს შეიძლება ყოველთვის იქნას დაშვებული. გეტყვით გულახდილად. აი ხა ჩვენი საუბრიდან შეიძლება რომ ტელემაყურებელმა და აბსოლუტურად ლეგიტიმურად გამოიტანოს დასკვნა, რომ აზრი არა გავივლი თუ არა ტექ დათვალიერებას, ანუ გადავიხდი იმ ჯარიმას, ან რა ხდება, რა პრობლემასთან ხდება. ძალიან კარგ აქცენტებს აკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდ ხარდაჭერას უცხადებთ ამ რეფორმას და ეს რეფორმა უნდა შედგეს, სწორედ ამიტომ არის აი ამ კვლევით და აი ამ მიგნებებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ ვეხმარებით სახელმწიფოს, რომ დროულად იმოქმედოს და ამაზე ღიად უნდა ვისაუბროთ დღეს კონფერენციაზე სხვათაშორის 10 საათზე. ამიტომ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად ეს რწმენა, რაც დღეს არის, ის манипуляციები, რაც წლის ბოლოს შეიძლება დისკრედიტაცია გაუკეთოს ამ რეფორმას და ვთქვათ, რომ იცით რა, რეფორმა უკვე მეორე წელია მიმდინარეობს, ვიხდით გადასახაც, ჰაერის ხარისხი არ უმჯობესდება, იმიტომ რომ ერთჯერადი манипуляციებით სარგებლობენ მძღოლები, უსაფრთხოების ანუ არ მცირდება საგზავ შემთხვევები, იმიტომ აღრიცხვიანობა ფიზიკურად არ არსებობს, რამდენი შემცირდა საგზავ შემთხვევები იმის გამო, რომ მანქანა უფრო კარგ მდგომარეობაშია. ხო, თუ შედეგი არ დავდეთ ჩვენ გაზომვადი შედეგი, თქო წლის ბოლოსკენ, რაღაც თუნდაც მინიმალური, შეიძლება ითქვას, რომ დიახ, ამ რეფორმას აზრი არ აქვს და აი ამიტომ სანამ გვაქვს დრო, უნდა დავიწყოთ აღმოფხვრაზე ფიქრი. ეგ ზუსტად იქ მივედით, ბოდიში კოდერძი, რაც მინდოდა რომ მეკითხა. ერთია რომ პრობლემა არსებობს უშუალოდ ტექნიკური ინსპექტირებისას და თქვათ გადამზადება კადრების ასე შემდეგ საჭირო არის, თუმცა პრობლემები რის გამოს ტექ ინსპექტირება ზოგადად საქართველოში შემოვიღეთ და რის გამოს საჭირო გახდა. არაფერი არ მოგვარდა, ვერ გაჭრა ამ ახალმა რეფორმამ. მე გეტყვით რომ ეს მეორე წელია, პრინციპში პირველი წელია ჯერ ყველა კატეგორიის ტრანსპორტისთვის შარშან დაიწყო უკვე კონკრეტული კატეგორიებისთვის და ვერ ვიტყვით ასე სწრაფად შეფასებას, მაგრამ ჩვენი ვალდებულება როგორც სამოქალაქო სექტორის რომ განგაშის არები თავიდანვე შემოუკრათ, თუმცა პირველ კვარტალში შევხედავთ აი ამ დარღვევებს, ხედავთ არა მხოლოდ ერთ გამოწვევას, არამედ რამდენიმეს, რომელიც სახელმწიფომ უნდა დაიწყოს როგორც სტრუქტურული, ასე ვთქვათ, განვითარებით და სტატისტიკის შეგროვებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასევე გარე კონტროლით, მხოლოდ ჭკვიანი კამერები რომ საკმარისი არ არის, ეს ვთქვით და სხვათა შორის კიდევ ისიც აღმოაჩინეთ, რომ ყველგან არ არის ჩართული ჭკვიანი კამერები, რაღაც და ეს პატარა ექსპერიმენტიც გვინდა დღეს კონფერენციაზე განვიხილოთ და გარდა ამისა, ქუჩაში გამონაბოლქვის ექსპერიმენტი, თქვენ იცით და ფოტოებსაც აჩვენებთ უკვე კადრში, რომ 12 ავტომობილი გავაჩერეთ პოლიციასთან ერთად, მადლობა მინდა ვუთხრა ყველა ამ უწყებას თანამშრომლობისთვის, რა თქმა უნდა, გავაჩერეთ ის ავტომობილები, რომელსაც გავლილი ჰქონდათ ტექნიკური ინსპექტირება და 12-დან 5-მა ნორმა ვერ დააკმაყოფილა. მათ შორის ერთ-ერთი იყო ჩვეულებრივი ტაქსი,
Бензинзе მომუშავე, საერთოდ არ ქონდა შავი გამონაბოლქვი, ხვი, მაგრამ ხუთჯერ აჭარბებდა დაშვებულ ნორმას. Ჩვენ იმის თქმა გვინდა, რომ გარე კონტროლი აუცილებლად უნდა დამყარდეს იმისთვის, რომ აღარ ვიხილოთ აი ხუთჯერ და ოთხჯერ მაღალნორმიანი ავტომობილები. Აი ზუსტად ამაშია საქმე, მძღოლს რომ ეკითხებოდით, ერთჯერადად манипуляციები. Თუ ჩვენ გვექნება მონიტორინგის სისტემა გზებზე, так инспектиრების და გამონაბოლქვის ძალკე ეს უკვე ამ манипуляციებს გააქარწყლებს და აღარ ექნებათ მძღოლებს არის ინტერესი. Კი ბატონო, უკვე იწურება და მოდი ძალიან მოკლედ უწყებებისთვის რა რეკომენდაცია. ახლა იმდენი რამ ჩამოთვალეთ, ამდენის ერთად ალბათ წარმოდგენილია, მაგრამ ძალიან მოკლედ რამდენიმე რეკომენდაცია. აი გარე კონტროლში ეკა მიგულისმო ის რომ შეიძლება დაემატოს გზისპირა ტექნიკური ინსპექტირების საკითხიც. ანუ როდესაც შენ გადაადგილდები, გავლილი გაქვს ტექ ინსპექტირება პერიოდული, მაგრამ შეიძლება ნებისმიერ დროს გაგაჩერონ და კიდე ერთხელ გადაგამოწებინო. ანუ манипуляციის საჭიროება უფრო შემცირდება. რომ დაუშვან ეს მუხლის ატრას. Არსებობს ესეთი მობილური ტექ ინსპექტირება, კი ბატონო. ასე უკონტაქტო შემოწმება ინსპექტირება გამონაბოლქვის. Არსებობს ესე თანამედროვე დანადგარები, რომ ჩაივლის მანქანა, აფიქსირებს მაგალითად რამდენი აქვს მას გადაჭარბებულია თუ არა. ეს ქალაქში უნდა მონტაჟდეს? დიახ, მაგალითად ყველაზე ესეთ მაგისტრალებზე ან ყველაზე ხშირი. Мобилურია, შეიძლება გადავიდეს სხვადასხვა გზებზე. გადამსა, კაფიო და ვინ არის პასუხისმგებელი ამ რეფორმაზე? არ ჩანს. ვინ არის პრემიერ-მინისტრო მოინდომოს დაურეკოს ერთ ადამიანს, ვინც ეტყვის ბატონო პრემიერ-მინისტრო, აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს და ამას ვაპირებთ. ესეთი ერთი ადამიანი არსებობს, მიმოფანტულია სხვადასხვა უწყებებს შორის ეს პასუხისმგებლობები და შესაბამისად არის ნაკლები კოორდინაცია. ეს არის სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტო, ეს არის აკრედიტაციის ეროვნული ცენტრი, ეს არის ეს ყველანი არის სიპები ეკონომიკის სამინისტროს, ეს არის ხადია ეკონომიკის სამინისტროს და მას პასუხისმგებელი მინისტრის მოადგილე ყავს. ცხადია, ბევრი რამე არის შსს საკითხიც, ამიტომ აქ ძალიან კაფიო კოორდინაციის საკითხი არის და ზედამხედველობა. Და რეკომენდაცია იქნება, რომ ერთ უწყებას დაექვემდება როს? აქ ეკონომიკის სამინისტრო არის უბრალოდ გადანაწილდა ეს უფლება. ხო, ანუ წამყვანი გამოიყენება. თუნდაც ტექინსპექტირების ცენტრებს, ეხა ამხელა კერძო სექტორი არის და სერიოზულად მომზადებულია ნამდვილად ეს სექტორი. მათ საკონტაქტო პირიც კი თუნდაც ნებისმიერ ოფიტ კითხვაც რო ქონდეს, უბრალოდ მინისტრის მოადგილესთან ოფიტ საკითხებზე ვერ ექნებათ კონსულტაცია. აკრედიტაციის ცენტრს ხელმძღვანელი სჭირდება, რომელიც იქნება გადაწყვეტილების მიღები პირი და სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს აქვს ძალიან კარგი ადამიანური რესურსი და მასზე უნდა იქნეს გადანაწილებული გარკვეული ფუნქციები. ძალიან დიდი მადლობა. ერთ დავამატებ, მოკლედ გამონაბოლქვს რაც შეეხება, მე მგონია რომ აქ მთავარი პრობლემა არის ის, რომ მუნიციპალური ტრანსპორტი არის ყველაზე ხშირად ის ავტომანქანა, რომელიც გამონაბოლქვს, რომელსაც გამონაბოლქვი აქვს ზომაზე მეტი, დასაშვებზე მეტი და მე მგონია რომ შესაძლოა სახელმწიფო ასე იქცევა, მერე უკვე მოქალაქეებსაც რაღაცა პასუხისგებლობას ვერ მოუთხოვთ, ამიტომ პირველ რიგში ალბათ ეს მუნიციპალური სახელმწიფოს კუთვნილებაში მყოფი ავტომობილების გამოსწორება უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ცოხედავთ ავტობუსი. Хо, да, ვიცით, რომ ჩვენ ხდება კიდევაც ასე და ეტაპობრივად ნაცვლდება, ხო, იგივე ავტობუსები და ასე შემდეგ. ორი სიტყვით გეტყვით, რა ჩვენს ექსპერიმენტში ორი ავტობუსი, ყვითელი ავტობუსი შევამოწმეთ, ორივემ დააკმაყოფილა ნორმა. ეს არნიშნავს, რომ ყველა 500-ვე დააკმაყოფილებს, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ თუ გზისპირა კონტროლი იქნება, ანუ კლადისეც არ შეიძლება არ არის, ხო, სამარშრუტო ტაქსებიდან, თქვა 4 შევამოწმეთ, ორმა ვერ დააკმაყოფილა. უნდა იყოს აი სისტემური მიდგომა და რაღა შეიძლება თუ არა ჩვენ ვიცით რომ ამ ხრივ რეფორმები ტარდება ცვლილებებით იმიტომ რომ წრის ბოლომდე სრულიად ჩანაცვლდება თქვენს მიერ ნახსენები ეს ყვითელი ავტობუსები ხო ეგრეთ წოდებული ძალიან დიდი მადლობა ჩვენი სტუმრები იყვნენ საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე ეკალალიაშვილი და ნოდარ ტანგიაშვილი USAID-ის პროექტის წარმომადგენელი